BMG საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე სოფიო კაცერავა კომიტეტის წევრებთან ერთად მაროკოს სამეფოს პარლამენტის დელეგაციის წევრებს შეხვდა. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში მინისტრი მაია ცქიტიშვილი აზიის განვითარების ბანკის მუდმივი წარმომადგენლობის დირექტორს ეშიმ ელჰან კაიალარს შეხვდა. NBA-ის მწვრთნელი პირველად ისტორიაში შესაძლოა ქალი გახდეს. ამერიკის ყოფილმა პირველმა ლედი მიშელ ობამამ კიდევ ერთხელ გააკრიტიკა ქალების როლი დონალდ ტრამპის არჩევაში და თქვა, რომ ამ შედეგმა მსოფლიოს აჩვენა, როგორ აკლიათ ქალებს გაძლიერება და სხვა ქალებისა და საკუთარი თავის რწმენა. ობამას თქმით, ჰილარი კლინტონის მარცხმა მას მრავალი კითხვა გაუჩინა. ყოფილი პირველი ლედის სიტყვებით, მას სჯერა, რომ გოგოებს კვლავ მეტად სთხოვენ სრულყოფილებას და მათ ისევ უფრო მაღალ სტანდარტებს უდგენენ ვიდრე ბიჭებს. ეს პირველი შემთხვევა არაა, რაც მიშელ ობამამ ტრამპის ქალი მხარდამჭერები გააკრიტიკა. 2017 წელს გამართულ კონფერენციაზე მიშელმა თქვა, რომ ყველა ქალმა, რომელმაც ხმა ჰილარის წინააღმდეგ მისცა, საკუთარ გაჩუმებას დაუჭირა მხარი. ამერიკის შეერთებული შტატებიდან საქართველოში განვითარებული მოვლენებით ანონსის შემდეგ ბრუნდებით დაგველოდით. ქალების ნარატივის სამშაბათის თემები და სტუმრები აქტუალური საკითხებით. სოფო ლაწუნაშვილი, მხატვარი და ნინო რევიშვილი, შეფასების და გამოცდების ეროვნული ცენტრის საგანმანათლებლო შეფასებების მხარდაჭერის პროექტის კოორდინატორი. ეს ქალების ნარატივია. ვანცა ლაღიძესთან ერთად. განგაში ზარებია შემოსაკრავი ახალი ტიპის სიმპტომების სხვა ტიპის რეაგირების საფუძველს იძლევა, ასე ეხმაურება პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ეკა ბესელია ბოლო დღეების განმავლობაში ნარკოტიკული ნივთიერებების მოხმარების შედეგად გარდაცვლილების ფაქტებს. ნარკოპოლიტიკის რეფორმა მარტივად გადასაწყვეტი არ არის, არსებობს სხვადასხვა მოსაზრება, მაგრამ პრინციპულ და მთავარ საკითხებზე ჩვენ შეჯერება მოვახერხეთ. აღნიშნული განცხადება პარლამენტის ბიუროს ხტომაზე იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარემ ეკა ბესელიამ გააკეთა, როგორც უკვე აღნიშნე. ბესელიას თქმით, ხელისუფლებას არ აქვს რეპრესიული პოლიტიკა მოხმარების მიმართ და არის შეურიგებელი ნარკორეალიზატორების მიმართ. პარლამენტის ბიუროს გადაწყვეტილებით ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაციის თაობაზე ინიცირებული საკანონმდებლო პაკეტის განხილვის ვადამ კიდევ ერთხელ ამჯერად ერთი თვით გადაიწია. პროექტის განხილვა წამყვანი კომიტეტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის დღის წესრიგშია, თუმცა პროცესი სულ მცირე ერთი თვის განმავლობაში არ დაიწყება. ვადის ერთი თვით გადაწევის საკითხი პარლამენტის ბიუროს ხტომაზე ვიცე-სპიკერმა გია ვორსკიმ დასვა, რაც უმრავლესობამ გაიზიარა. საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე სოფიო კაცერავა კომიტეტის წევრებთან ერთად მაროკოს სამეფოს პარლამენტის დელეგაციის წევრებს შეხვდა, რომელიც თბილისში ოფიციალური ვიზიტით ვიცე-სპიკერის ხელმძღვანელობითა და ვესტმინსტერის დემოკრატიის ფონდის მხარდაჭერით იმყოფება. პარლამენტის ინფორმაციით, დელეგაციის ვიზიტის მთავარი მიზანია ღია მმართველობის პარტნიორობის ფარგლებში თანამშრომლობის გაძლიერება და ამ მიმართულებით საქართველოს გამოცდილების გაზიარება. შეხვედრაზე მხარეებმა სახელისუფლებო პროცესებში მოქალაქეთა ჩართულობისა და მათი ინფორმირებულობის შესახებ ღია მმართველობის პარტნიორობის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. ამასობაში საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში მინისტრი მაია ცქიტიშვილი აზიის განვითარების ბანკის მუდმივი წარმომადგენლობის დირექტორს ეშიმ ელჰან კაიალარს შეხვდა. შეხვედრაზე მხარეებმა აზიის განვითარების ბანკის მიერ საქართველოში ინვესტიციების გაზრდის შესაძლებლობებზე და ქვეყნის სატრანზიტო და ტურისტული პოტენციალის განვითარებაში ADB-ის მონაწილეობაზე ისაუბრეს. ასევე განიხილეს რეგიონებში მიმდინარე და დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტებიც, რაც ტურისტული პოტენციალის მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარების და ახალი სამუშაო ადგილების შექმნის თვალსაზრისით მნიშვნელოვანია. სამინისტროს ინფორმაციით, აზიის განვითარების ბანკმა საქართველოში ბოლო 10 წლის განმავლობაში საავტომობილო გზების, წყალმომარაგების და ურბანული მომსახურების გაუმჯობესების პროექტების დასაფინანსებლად დაახლოებით 1,3 მილიარდი ამერიკული დოლარი გამოყო.
და კიდევ ერთი სიახლე ბიოღვინის მწარმოებელმა იაგო ბიტარიშვილმა საოჯახო ლუდის წარმოება დაიწყო და ლუდი ანეტა ჩამოასხა, რომელიც ექსკლუზიურია და შეზღუდული რაოდენობით წელიწადში სულ 400 ბოთლი იწარმოება. ამის შესახებ BMG-ს იაგო ბიტარიშვილმა განუცხადა. ლუდს ბების საპატივსაცემოდ მისი სახელი ანეტა დაარქვა. ლუდი ანეტა იაგო მარანთან მდებარე ტურისტულ ობიექტში გაიყიდება და მცირე რაოდენობით ექსპორტზეც გავა. ეს სატესტო პარტიაა, ძირითადად სტუმრებს გავაცნობთ მას, ვინც ამჟამად დაგეგმილ ღვინის ფესტივალზე ჩამოვლენ და მარანში მესტუმრებიან. ეს იქნება მცირე რაოდენობით წარმოება, ლუდს ყოველთვის ხარშავდა ჩემი ბებია, რომლის სახელიც დავარქვი ამ სასმელს, რომელსაც იგივე ტექნოლოგიით დავამზადებ, როგორც ის აკეთებდა. ლუდი დამზადდება ქართული ნედლეულით, სახლში დამზადებული ალაოთი, როგორც ეს ადრე ტრადიციულად ოჯახებში კეთდებოდა. ეს იქნება მუქი ქარვისფერი, გაუფილტრავი ლუდი. მინდა აღნიშნო, რომ ეს ძალიან შრომატევადი საქმიანობაა და ამიტომ ლუდს დიდი რაოდენობით ვერ ვაწარმოებთ. ჩვენ ძირითადი საქმიანობა ისე ღვინის წარმოება იქნება. შესაძლოა ლუდის საექსპორტოდ შევთავაზოთ პარტნიორებს, რომლებიც ჩვენს ღვინოს 11 ქვეყანაში ყიდიან, განაცხადა იაგო ბიტარიშვილმა. წარმატებას უსურვებთ მას ცხადია ახალ საქმიანობაში და პროფესიული განათლების პოპულარიზაციაზე აუცილებლად ვისაუბრებთ გადაცემის მომდევნო ბლოკში, თუმცა მანამდე სასკოლო განათლების ძირითად გამოწვევებს უნდა დაუთმოთ დრო სტუმრების ბლოკში დაგველოდით. მე-19 საუკუნის მეორე ნახევრის პერიოდული პრესა სავსეა ბარბარა ერისთავი ჯორჯელისადმი მიძღვნილი ლექსებით და მის შემოქმედებაზე გამოხმაურებებით. ყველა მათგანი აღფრთოვანებულია დავით ერისთავისა და ნინო ამილახვარის ასულის გამბედაობით. საჯაროდ გამოთქვა საკუთარი მოსაზრებები საქართველოში მიმდინარე პროცესებზე და ჩაერთოს მოდერნიზაციის მოძრაობაში. ბარბარა ჯორჯაძე ქართული კულინარიული ლიტერატურის ფლაგმანი. ქალი, რომელმაც ერთ წიგნით შეკრა და შთამომავლობას გადასცა ქართული სამზარეულოს მთელი საგანძური. ბარბარა ერისთავი მწერალი და საზოგადო მოღვაწე ერისთავების ოჯახში დაიბადა და ჯერ კიდევ 12 წლის ასაკში ცოლად გაყვა თავად ზაქარია ჯორჯაძეს. მან ლიტერატურული მოღვაწეობა დაიწყო 1858 წლიდან ჟურნალ ცისკარში. მამებისა და შვილების ბრძოლაში მამების პოზიციას იცავდა. იგი რომანტიკული სკოლის წარმომადგენელია, მოგვიანებით ქართველი სამოციანელთა შეხედულებებიც გაიზიარა. წერდა ლექსებს, მოთხრობებს, პუბლიცისტურ წერილებს. მისი წიგნი ობოლი მარგალიტივით გვაქვს ქართველებს ბარბარა ჯორჯაძის სრული სამზარეულო. წიგნი პირველად 1874 წელს გამოიცა და მოკლე ხანში გაიყიდა. 1914 წელს კი მისმა ქალიშვილმა მანანამ მესამე გამოცემა დაბეჭდა. იგი შესავალშიც აღნიშნავს, რომ ბარბარა ჯორჯაძე თავის წრეში იმ იშვიათ კატეგორიას მიეკუთვნებოდა, რომელიც საოჯახო საქმის კეთებას არ თაგილობდა და სხვებსაც ამისკენ მოუწოდებდა. წიგნში შემავალი რეცეპტები მას პირადად აქვს გამოცდილი. შეიძლება ითქვას, რომ ბარბარა ჯორჯაძის სრული სამზარეულო თავისი დროისთვის იყო ნოვატორული ნაბიჯი. წიგნში დაცულია ყველა ის კრიტერიუმი, რაც გააჩნია თანამედროვე კულინარიის სახელმძღვანელოებს. ბარბარა ჯორჯაძემ ფანჯარა გაჭრა ევროპაში და ევროპული სამზარეულოს ბევრი ნიმუში წარუდგინა მე-19 საუკუნის ქართულ საზოგადოებას. ამისი დასტურია ბიფშტექსი, მრავალნაირი ნამცხვარი, დესერტების მთელი ჩამონათვალი, შარლოტას ბლუმანჟესა და სხვადასხვა სახის პუდინგის ჩათვლეთი. კვლევის შედეგები, სახელმწიფო და საერთაშორისო შეფასება, სასკოლო განათლების ძირითადი გამოწვევები, რომელიც კონფერენციაზე შეფასებისა და გამოცდების ეროვნულმა ცენტრმა 5 მაისს წარადგინა, ფირსლის წიგნიერების საერთაშორისო კვლევა და არასახარბიელო შედეგი საქართველოში. ნინო რევიშვილი შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის საგანმანათლებლო შეფასებების მხარდაჭერის პროექტის კოორდინატორი ნარატივის უკვე მზადაა. უღმესი მადლობა მობრძანებისთვის ნინო. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან საინტერესო მიმართულებაზე უნდა ვისაუბროთ. პირველ რიგში უღმესი მადლობა იმისთვის, რომ დაგვითმეთ დრო ამ გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში დარწმუნებული ვარ ახლაც გეჩქარებათ, ზუსტად ვიცი, ეთერს გარეთ მოვისმინე რაღაცა მიმართულებები და კვლევა მნიშვნელოვანი, რომელიც ასახავს ჩვენს მომავალს და ჩვენს რეალობას. ჩემთვის ნამდვილად სავალალო შედეგები, თუმცა ახლა აუცილებლად უნდა ჩამოვთვალოთ სხვადასხვა მიმართულება, რომელსაც შეიცავდა კონფერენცია და სწორედ კვლევა. კონფერენციის მთავარი მიზანი და კვლევის შედეგები საინტერესოა, რაზე იყო გამახვილებული ყურადღება. თავისთავად ჩვენი ორგანიზაცია ცნობილი არის იმით, რომ გამოცდებს ვახორციელებთ, რამდენადაც გამოცდები რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია როგორც მოსწავლეებისთვის, ასევე მასწავლებლებისთვის, მაგრამ ჩვენ ვთვლით, რომ ყველაზე უფრო მნიშვნელოვან საქმეს, რასაც აკეთებს შეფასების და გამოცდების ცენტრი, არის სწორედ შეფასება. ჩვენ ვატარებთ საგანმანათლებლო შეფასებებს, სახელმწიფო და საერთაშორისო შეფასებებს, იმის დასადგენად თუ რა გამოწვევების წინაშე დგას სასკოლო განათლება, რა არის ის მიმართულებები, რაზეც უფრო მეტი უნდა ვიმუშაოთ და შევიმუშაოთ გარკვეული ქმედითი რეკომენდაციები, როგორ შეიძლება შემდეგი შედეგები იყოს უკეთესი. ჩვენ მუშაობთ როგორც საბუნებისმეტყველო და მათემატიკის საგნების მიღწევების შესაფასებლად, ასევე წიგნიერების შეფასების მიმართულებით. ამ უკანასკნელზე გავამახვილებ ყურადღებას, იმიტომ რომ ერთ-ერთი ბოლო კვლევა არის პილსში 2016 წელს ჩატარდა ბოლო ციკლი. როგორია კუმულაციური პროცენტი? 3
სამწუხაროდ, ესე მარტივად რო ვთქვათ, 14% ქართველი მოსწავლეების ვერ ახერხებს მარტივი ტექსტის წაკითხვას და იქიდან ინფორმაციის გააზრებას. ეს საკმაოდ სავალალო შედეგი არის. თუმცა აქ განსხვავება გოგონებსა და ბიჭებს შორის. რა თქმა უნდა, გოგონებსა და ბიჭებს შორის განსხვავება უნდა ვაღიაროთ, რომ არის ყველგან. ზოგადად საერთაშორისო ტრენდია, რომ წიგნიერებაში გოგონები ყოველთვის ჯობიან ბიჭებს. ეს თითქმის ყველა ქვეყანაში ასე არის. ჩვენთანაც წლევანდელი უпроსად 2016 წლის მონაცემები თითქმის 20 ქულიანი განსხვავებაა გოგონებსა და ბიჭებს შორის, მაგრამ ჩვენთან განსხვავებული სიტუაცია იმ ხრივაც, რომ ჩვენ ძალიან ცოტა ქვეყანას შორის ვართ, სადაც გოგონები სხვა საგნებში ჯობიან ბიჭებს, მათ შორის მათემატიკასა და საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში. რას უკავშირდება ეს? ეს ძალიან ბევრ რამეს შეიძლება უკავშირდებოდეს, მით უფრო თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ გოგონებს ნამდვილად არ აქვთ კეთილგანწყობილი გარემო არა მარტო აკადემიურ სივრცეში და სკოლაში, არამედ საკუთარ ოჯახშიც კი. ჩვენ გარდა მიღწევის ტესტებისა გვაქვს უამრავი კითხვარი, როდესაც ვესაუბრებთ მშობლებს, სკოლის დირექტორებს, მათ ბავშვებს და მასწავლებლებს. და ირკვევა, რომ მასწავლებლების დიდი პროცენტი და მათ შორის მშობლების დიდი პროცენტი თვლის, რომ გოგონები არ არიან ისეთი ნიჭიერები და ყოჩაღები მათემატიკასა და ბუნებისმეტყველებაში, როგორც ბიჭები. იმიტომ რომ მათემატიკა ბიჭმა უნდა იცოდეს კარგად. ხო, ანუ ეს გარკვეულ სტერეოტიპებს უკავშირდება და ეს სტერეოტიპები ძალიან მნიშვნელოვანწილად განაპირობებს შემდეგ მოსწავლის მოტივაციას, იმიტომ რომ დროთა განმავლობაში შემდეგ გოგონებს უვარდებათ მოტივაცია და შემდეგ უნდა ვნახოთ, რომ უფრო მოგვიანებით მათ შორის საუნივერსიტეტო დონეზე გოგონები აღარ არიან ისეთ მოწინავე პოზიციებზე სხვადასხვა სფეროში, როგორც ბიჭები. ასე რომ ჩვენ ამ კვლევების მთავარი მიზანი, რა თქმა უნდა, პოლიტიკის განსაზღვრულთა ინფორმირებაა იმისთვის, რომ მივცეთ ქმედითი რეკომენდაციები შევიმუშაოთ, რა შეიძლება შეიცვალოს პოლიტიკის დონეზე. მაგრამ სახის ქმედით ნაბიჯებზე გაიმართეთ. ერთ-ერთი არის, ახლა ბევრი რო არ ვისაუბროთ, ერთ-ერთი ყველაზე მწვავე არის თანასწორობის პრობლემა განათლებაში. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ დავაკვირდებით დინამიკას, ჩვენ ამ კვლევებში საერთაშორისო კვლევებში 2006 წლიდან ვართ ჩართულები. და ამ 10 წლიან დინამიკას თუ დავაკვირდებით, ვნახავთ, რომ ეს განსხვავება სოფლისა და ქალაქის სკოლებს შორის, კერძო და საჯარო სკოლებს შორის არის ძალიან დიდი. ხშირ შემთხვევაში ეს განსხვავება იზრდება კიდეც დროთა განმავლობაში. ამიტომ თანასწორობის პრობლემა ხარისხიან განათლებაზე წვდომა უნდა ჰქონდეს ყველა ბავშვს. ბუნებრივია სოფლის სკოლებს, იმ სკოლებს, სადაც რესურსები უფრო ნაკლებია, სახელმწიფოსგან უფრო მეტი რესურსი და დახმარება სჭირდება. მაგრამ გარდა ამისა, ჩვენ ვისაუბრეთ სწორედ კონფერენციის ფარგლებში იმ ფაქტორებზე, რაც მარტო სახელმწიფოს კონტროლის ქვეშ არ უნდა იყოს. მაგალითად, არის ძალიან ბევრი რაღაცა, რაც სკოლის დონეზე შეიძლება შეიცვალოს. უკიდურესად მწირე რესურსების პირობებშიც კი. მაგალითად, შეიძლება მიგვაჩნია, რომ ეს არ არის ესეთი საკმაოდ მეცნიერულად დამტკიცებულია ის ფაქტი, რომ რა განწყობაც არის სკოლაში, ძალიან მნიშვნელოვნად მოქმედებს მოსწავლის მოტივაციაზე. ის თუ რამდენად აქვს მოსწავლეს სკოლისადმი მიკუთვნებულობის გრძნობა, მოქმედებს მის მოტივაციაზე და ბუნებრივია შემდეგ მიღწევებზე. აქ არის თქვა სხვადასხვა რაღაცები, ბულინგი, ერთ-ერთი ახალი აქცენტი გამოჩნდა, რამდენად აქვს სკოლას აკადემიურ წარმატებაზე აქცენტი. ანუ სხვაგვარად რო ვთქვათ, რამდენად აქვს მას მოლოდინი, რომ მისი მოსწავლეები მაღალ აკადემიურ შედეგებს მიაღწევენ. მაშინ, როდესაც ხდება მოსწავლეების, ვთქვათ, ბულინგი და ჩაგვრა იმ მიმართულებით, რომ შენ ამას ვერ შეძლებ, შენ ვერ მიაღწევ უკეთეს შედეგს. ეს ხშირად ფიქსირდება. ეს მოქმედებს. რა თქმა უნდა, მოქმედებს. შეიძლება ამას ხშირად ქვეცნობიერად ვერც აცნობიერებენ სკოლის თანამშრომლები, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. და მესამე ფაქტორი, რაც არის უკვე ოჯახის ფაქტორთან დაკავშირებული, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია. ყველა კვლევა ამბობს იმას, რომ სოციოეკონომიკური ფონი ოჯახის მნიშვნელოვანწილად განაპირობებს მოსწავლის მიღწევას. იქიდან გამოდიან, თქვა, შეძლებული ოჯახის შვილები ბუნებრივია უკეთეს მიღწევებს გვაჩვენებენ, ვიდრე შედარებით შეჭირვებული ოჯახიდან ბავშვები. მაგრამ მაგალითად კვლევა მაჩვენა, რომ ძალიან დიდი ეფექტი აქვს იმას, რამდენად მეტ დროს ატარებს მშობელი თავის ბავშვთან სკოლამდელი განათლების პერიოდში, სკოლამდელ პერიოდში. თქვათ, ის თუ რამდენად ხშირად, რამდენად არის ჩართული დედა ან მამა ბავშვთან ერთად და კითხულობს წიგნებს, აკეთებს რაღაც მარტივ სავარჯიშობს, თამაშობს მათთან ერთად, მაგრამ რაღაც საგანმანათლებლო თამაშებს. ამ აქტივობებს აქვს ეფექტი მე-9 კლასშიც კი. ანუ არა მხოლოდ პირველ და მეორე კლასში ვუადვილებთ ბავშვებს ცხოვრებას, როდესაც ჩვენ მათ ვეხმარებით და
და ჩვენ ჩართული ვართ მათ აკადემიურ ცხოვრებაში, არამედ გვიანაც, იმიტომ ეს არის ერთგვარი პირველი რეკომენდაცია, მე ვფიქრობ. ეს არის სამი ესეთი ძირითადი რეკომენდაცია, რაზეც შეგვიძლია ახლა აქცენტი გავაკეთოთ, რა შეიძლება გააკეთოს სახელმწიფომ, როგორ უნდა იზრუნოს სკოლამ, მოსწავლის мотиваციაზე და ჯანსაღი სასკოლო კლიმატის შექმნაზე და რა შეიძლება გააკეთონ მშობლებმა. უკიდურესად მწირი რესურსების პირობებშიც კი. კიდევ რა მიმართულებები იყო გათვალისწინებული კვლევაში? ჩვენ გვაქვს კვლევები, როგორც საერთაშორისო კვლევები, ასევე სახელმწიფო კვლევები ჩატარებული მათემატიკისა და საბუნებისმეტყველო მეცნიერებების მიმართულებით. აქაც უნდა ვაღიაროთ, რომ შედეგები ნამდვილად არ არის სახარბიელო, განსაკუთრებით საბუნებისმეტყველო მეცნიერებების მიმართულებით, იმიტომ რომ ჩვენი მოლოდინით ვთვლიდით, რომ მათემატიკასა და საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში მსგავსი სიტუაცია უნდა ყოფილიყო, მაგრამ მათემატიკას სავარაუდოდ სხვა მოთხოვნების გამო ბავშვები უფრო სწავლობენ. ზოგადად საჭიროება საბუნებისმეტყველო მეცნიერებების ამის საჭიროებას და მნიშვნელოვნებას ვერც მოსწავლეები და ვერც მშობლები ვერ აღიქვამენ. ამიტომ არ გვაქვს სახარბიელო სურათი. თუმცა ეს ასე არ არის, ყველა საგანი მნიშვნელოვანია. ბუნებრივია და ამაზე აქაც ცხადია, რომ აქ მხოლოდ ერთი აქტორი, მხოლოდ სახელმწიფო, ან მხოლოდ სკოლა, ან მხოლოდ ოჯახი ვერ მიიღებს, ვერ იმოქმედებს. ცნობიერებასთან გვაქვს მნიშვნელოვანია სწორედ ამ სტერეოტიპების დაძლევა და ცოტა უფრო რაციონალური მართვა იმ რესურსების, რაც გვაქვს. რა იქნება მორიგი კვლევის საგანი? მორიგი კვლევის საგანი ჩვენ ამ კვლევებს ვახორციელებთ ჩვენი დონორის ხელშეწყობით 1000 წლეულის გამოწვევის ფონდის და 1000 წლეულის გამოწვევის კორპორაციის მხარდაჭერით. მათი პრიორიტეტი არის ინვესტირება საბუნებისმეტყველო საგნებსა და მათემატიკაში და STEM-ის გაძლიერება. შესაბამისად, ჩვენ ამ აღნიშნული კვლევების შემდეგ ციკლს ვახორციელებთ. რეალურად ახლაც სკოლებში მიმდინარეობს კვლევა PISA და საცდელი კვლევა TIMSS-ი და დაახლოებით 1 წლის შემდეგ, წლინახევრის შემდეგ გვექნება შესაძლებლობა ვნახოთ რა პროგრესი გვაქვს, თუ გვაქვს იმედია, რომ პროგრესი ნამდვილად გვექნება. და კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ის არის, ეს მინდოდა აღმენიშნა, რომ ზოგადად მედიისთვის და ზოგადად საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, სად ვდგავართ ამ საერთაშორისო სურათში, მაგრამ ვთვლი, რომ ამ კვლევების ყველაზე მნიშვნელოვანი ფუნქცია არის გავითვალისწინოთ რა არის ის კარგი გაკვეთილები, რაც შეიძლება მივიღოთ თქვათ სხვა ქვეყნებიდან. მაგალითად ლიტერატურა, განათლების ლიტერატურა იცნობ თქვათ ნორვეგიის მაგალითს, გერმანიის მაგალითს, რუსეთის მაგალითს ამ პოსტსაბჭოთა ბლოკის ქვეყნებიდან თუ ავიღებთ, სადაც ასეთი ტიპის კვლევის შედეგებმა სრული ტრანსფორმაცია მოახდინა საგანმანათლებლო ხედვის და სტრატეგიის. და დღეს თუ ვნახავთ, მაგალითად პილსის ლიდერი სწორედ რუსეთია. მაშინ, როდესაც 10 წლის წინ ისინი ნამდვილად ათეულში უკანა პოზიციაზე იყვნენ. ამიტომ აუცილებელია ცხადია მსგავსი კვლევები, ცნობიერების ამაღლება, სხვადასხვა მიმართულების გათვალისწინება, როგორც ოჯახში, ისე სკოლებსა თუ ბაღებში და რა თქმა უნდა, სახელმწიფოში. კვლევაში საქართველოს პირველად 2006 წელს ჩაერთო და 2016 წელს უკვე მესამე ციკლი ჩაატარა, როგორც ნინომ აღნიშნა. კვლევის მნიშვნელობაზე ვისაუბრეთ და არაერთხელ დაუბრუნდებით ამ თემას. იმედი მაქვს თქვენთან ერთად გადაცემაში ქალების ნარატივი. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, სწორი აქცენტებისთვის, რომელიც გასათვალისწინებელია. ნინო რევიშვილი შეფასების და გამოცდების ეროვნული ცენტრის საგანმანათლებლო შეფასებების მხარდაჭერის პროექტის კოორდინატორი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით და მორიგი აქტუალური საკითხების განსახილებლად დროებით. ბრუნდებით რეკლამის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით NBA-ის მწვრთნელი პირველად ისტორიაში შესაძლოა ქალი გახდეს. ყოფილი ამერიკელი კალათბურთელი ბეკი ჰემონი შესაძლოა პირველი ქალი გახდეს ისტორიაში, რომელიც ეროვნული საკალათბურთო ასოციაციის კლუბს ჩაუდგება სათავეში. დღეისთვის 41 წლის ჰემონი სან-ანტონიო სპურსში მთავარი მწვრთნელის ასისტენტად მუშაობს, როგორც ირკვევა ჰემონთან მოლაპარაკებების გამართვას აპირებს მილუუკი ბაქსის ხელმძღვანელობა, რაც ასევე პირველად მოხდება NBA-ის ისტორიაში. პრეტენდენტებს შორის 10 სპეციალისტია, მათ შორის სან-ანტონიოს მთავარი მწვრთნელის კიდევ ერთი ასისტენტი იტალიელი ეტორე მესინა. ლიტერატურაში 2018 წლის ნობელის პრემია არ გაიცემა სექსუალური და ფინანსური სკანდალის გამო, რომელშიც გახვეულია შვედეთის აკადემია, რომელიც პასუხისმგებელია ამ პრემიის მინიჭებაზე. აღნიშნული განცხადება შვედეთის აკადემიაში გააკეთეს. აღსანიშნავია ისიც, რომ გასული კვირების განმავლობაში აკადემიის 6 წევრმა თანამდებობა დატოვა. ბოლოს ლიტერატურაში ნობელის პრემიის გაცემა 1953 წელს გადაიდო. აღნიშნული კრიზისი ჟან-კლოდ არნოს უკავშირდება. შვედეთში კულტურის სფეროში წამყვან ფიგურასა და აკადემიის ერთ-ერთი
წევრის კატარინა ფროსტენსონის მეუღლეს ჟან-კლოდ არსონ ბრალს დებენ სექსუალურ შევიწროებაში. აღსანიშნავია, რომ შვედეთის აკადემიას ასევე აკრიტიკებენ ინტერესთა კონფლიქტის გამო, რაც უკავშირდება კულტურდაც ფორუმისთვის დაფინანსების უზრუნველყოფას, რომელსაც ჟან-კლოდ არნო და კატარინა ფროსტენსონი მართავენ. Google ამერიკის შუალედური არჩევნებისთვის საარჩევნო პოლიტიკური რეკლამის განთავსების წესებს ამკაცრებს. კომპანიის ვიცე-პრეზიდენტის კენტ უოკერის თქმით, ახალი მექანიზმი მეტი გამჭვირვალობისთვის შეიქმნა და შესაბამისად დამატებით რეგულაციას გულისხმობს. როგორც კენტ უოკერი ამბობს, დამკვეთმა აღნიშნული მონაცემები მთავრობის მიერ გაცემული ID ბარათით უნდა დაადასტუროს. თუმცა, მხოლოდ ეს არ არის Google პოლიტიკური რეკლამის განთავსებისთვის დამატებით კიდევ მოითხოვს ინფორმაციას, თუმცა კონკრეტულად იგულისხმება ამაში ჯერჯერობით უცნობია. ვიცე-პრეზიდენტის თქმით, Google ასევე გამოაქვეყნებს ანგარიშს, სადაც იქნება დეტალური მონაცემები, რომელმა ორგანიზაციამ დაუკვეთა საარჩევნო პოლიტიკური რეკლამა მათ კომპანიის და რა თანხა დაჯდა და გაიღო თითოეულმა მათგანმა. Google-მა შუალედური არჩევნების წინ უსაფრთხოების მიზნით კიდევ ერთი მექანიზმი აამოქმედა მომხმარებლებს Protect Your Election წარუდგინა. ზოგადად პოლიტიკური რეკლამის გამჭვირვალობის საკითხი Facebook-ის გარშემო განვითარებული მოვლენების შემდეგ გახდა აქტუალური და ჩვენ არაერთგზის გაგვივლია ცხადია ჩვენს პროექტებში ეს მიმართულებაც. ჯინა ჰასპელი, რომელიც ამერიკის პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა ცენტრალური სადაზვერვო სააგენტოს დირექტორობის კანდიდატად წარადგინა, შეთავაზებულ თანამდებობაზე უარის თქმას აპირებს. ამის შესახებ The Washington Post-ი წერს, გამოცემის ცნობით მან უკვე სთხოვა პრეზიდენტის ადმინისტრაციას უარი თქვას მის კანდიდატურაზე, როგორც გამოცემა წერს, ამ გზით სურს მას თავი აარიდოს ამერიკის სენატში 4 შაბათს მისი გამოსვლისთვის დაგეგმულ მძიმე კითხვებს, ასევე CIA-სა და საკუთარი თავისთვის რეპუტაციის შესაძლო გაფუჭებას. გამოცემის ცნობით ჰასპელის კანდიდატურა საკამათოდ ითვლება. ის 2002 წელს ტაილანდის საიდუმლო ციხის უფროსი იყო. მედიის ინფორმაციით იქ ტერორიზმში ბრალდებულ პირებს აწამებდნენ. ამასთან ჰასპელს ასეთი დაკითხვების ამსახველი ვიდეო მასალების უკანონო განადგურებაშიც ადანაშაულებენ. 61 წლის ჯინა ჰასპელმა CIA-ის დირექტორის პოსტზე მაიკ პომპეო უნდა შეცვალოს, რომელმაც ცოტა ხნის წინ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანამდებობა დაიკავა. ეს თემაც გვახსოვს, გავიარეთ უკვე ხალების ნარატივში. და ირანის სასამართლომ 16 ქალს სირიაში ისლამური სახელმწიფოს მხარდაჭერის გამო პატიმრობა მიუსაჯა. მათ სხვადასხვა ვადით აღუკვეთავენ თავისუფლებას, ინფორმაციას Reuters-ი ავრცელებს. სასამართლოს გადაწყვეტილებით ქალებმა ასევე უნდა დააბრუნონ ის ფული, რომელსაც ტერორისტები მათ უხდიდნენ. როგორც ირკვევა, 16 ქალი სირიაში ISIS-ის მხარდასაჭერად წავიდა, სადაც გაიარეს სპეციალური სასწავლო კურსებიც. ისინი ირანში დაბრუნების შემდეგ დააკავეს კიდეც და ჯამში ამ საქმესთან დაკავშირებით 26 ადამიანი გაასამართლეს. იქ ამ ბულინგის უარყოფითი გავლენის დემონსტრირებისთვის ორიგინალური ექსპერიმენტი ჩაატარა. კამპანიის განსახორციელებლად სკოლა აირჩია ადგილი, სადაც ბულინგის პრობლემა განსაკუთრებით აქტუალურია, მისი ზემოქმედება კი ძალიან მძიმე. მოსწავლეების ყურადღების მიპყრობა კომპანიამ ორი მცენარის საშუალებით შეძლო, სწორედ მათ მაგალითზე წარმოადგინა იქ ამ საკითხის სირთულე და მასთან დაკავშირებით საზოგადოების ცნობიერების ამაღლების აუცილებლობაც. და მორიგი მნიშვნელოვანი საკითხი 1000 წლეულის გამოწვევის ფონდი საქართველოს პროფესიული განათლების 2018 ჯილდოს კონკურსს აცხადებს, რომელიც პროფესიული განათლების პოპულარიზაციას და ამ სფეროში ჩართული ადამიანების წახალისებას ემსახურება. უფრო მეტ დეტალს ამ კონკურსზე ანუკა ჯოხაძე მოგვაწვდის, რომელიც ამ წუთებში 1000 წლეულის გამოწვევის ფონდის მიერ ორგანიზებულ ღონისძიებას ესწრება. ანუკა, მოგესალმებით. განცა გამარჯობა. ამ წუთებში სასტუმრო რუმში 1000 წლეულის გამოწვევის ფონდის საქართველოს მიერ ორგანიზებული პროფესიული განათლების დაჯილდოების პრეზენტაცია იმართება. აღნიშნული პროექტი ხელს უწყობს პროფესიული განათლების მიმართულებით ჩართული ადამიანებისა და ორგანიზაციების წახალისებას, იმიჯის ამაღლებას და რაც მთავარია მათ წარმოჩენას. კონკურსზე უფრო მეტ დეტალს ჩვენ სტუმრებთან ერთად 1000 წლეულის გამოწვევის ფონდის საქართველოს აღმასრულებელ დირექტორთან მაგდა მაღრაძესთან და საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის პირველ მოადგილესთან ქალბატონ ქეთევან ნატრიაშვილთან ერთად გავლით. პირველ რიგში მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. ქალბატონო მაგდა, პირველი კითხვა თქვენთან გადმოვუპრო კონკრეტულად რო გითხრათ კონკურსის შესახებ, რას მოიცავს, რა მნიშვნელობისაა ის და ასევე საინტერესოა გამარჯვებულები რა კრიტერიუმებით გამოვლინდებიან. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებლებს. დღეს 1000 წლეულის გამოწვევის ფონდი აცხადებს პროფესიული განათლების ეროვნულ ჯილდოს 2018 წლისთვის. ამ ჯილდოს მიზანი გახლავთ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, წავახალისოთ ის საუკეთესო მაგალითები პროფესიულ განათლებაში, რაც საქართველოში გვაქვს. მათ შორის ჩვენ გამოვავლენთ წლის პროფესიულ სტუდენტს, წლის პროფესიულ საგამანათლებლო დაწესებულებას, წლის პროფესიულ ბიზნეს პარტნიორს და წლის პროფესიულ მასწავლებელს.
წელს. ეს ჯილდო ემსახურება მიზანს, რომ პროფესიული განათლება უფრო პოპულარული უნდა გახდეს ქვეყანაში, რადგანაც პროფესიული განათლება არის დასაქმების ყველაზე უფრო სწრაფი საშუალება და გზა და დღეს საქართველოში გვაქვს არაერთი კარგი მაგალითი ძალიან მაღალი ხარისხის პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულებებისა, ძალიან წარმატებული სტუდენტებისა და ასევე მასწავლებლებისა, რომელიც არიშურებენ ენერგიას იმისათვის, რომ კარგი ხარისხის განათლება მისცენ სტუდენტებს. სწორედ ამ მიზნით ათასწლეულის გამოწვევის ფონდმა გადაწყვიტა, რომ ყოველ წელს ორგანიზება გაუკეთოს ეროვნულ ჯილდოს, სადაც როგორც უკვე გითხარით 4 კატეგორიაში გამოვავლენთ გამარჯვებულებს და ჯილდო წელს გახლავთ განსაკუთრებული პროგრამა ვიზიტი ტური გერმანიაში, რომლის ფარგლებშიც 2018 წლის გამარჯვებულები გაეცნობიან გერმანიაში არსებულ საუკეთესო პრაქტიკას პროფესიული განათლების მიმართულებით და წელს ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ ასევე ის, რომ ჩვენი ბიზნეს პარტნიორი და საუკეთესო ერთ-ერთი მაგალითი ბიზნეს პარტნიორობის გახლავთ გუდავაძე პატარკაციშვილის ფონდი, რომელიც არის გენერალური სპონსორი. ეს კონკურსი იმართება განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან თანამშრომლობით და მას ასევე რა თქმა უნდა აფინანსებს ათასწლეულის გამოწვევის ფონდი. მადლობა დიდი. შემდეგ გითხეთ ქალბატონო ქეთევან, თქვენთან გადმოვალ. მაინტერესებს ზოგადად განათლების სამინისტროს პროფესიული განათლების მიმართულებით სამომავლოდ რაიმე პროექტები თუ აქვს დაგეგმილი და ისიც საინტერესოა წლიდან წლამდე ზოგადად თუ იზრდება იმ ადამიანების რაოდენობა, ვინც პროფესიული განათლების უფრო ინტერესდებიან. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დღეს არაჩვეულებრივი ღონისძიება არის, ცხადდება პროფესიული განათლების ეროვნული ჯილდო და ნიშანდობლივია, რომ ეს დაემთხვა პროფესიულ განათლებაში ახალი კანონპროექტის ინიცირება საქართველოს მთავრობის მიერ პარლამენტისათვის განსახილველად. ახალი პროექტების უთხრით თუ კი ვისაუბრებ, შემიძლია გითხრათ, რომ კანონპროექტი ითვალისწინებს ძალიან ბევრ სიახლეს, რომელიც პასუხობს პროფესიული განათლების წინაშე არსებულ თითქმის ყველა გამოწვევას. სიახლეები მოიცავს ისეთ საკითხებს, როგორიც არის პროფესიული განათლების კავშირების გაუმჯობესება ზოგად განათლებასთან, უმაღლეს განათლებასთან, ანუ გათვალისწინებულია, რომ 9 კლასის დასრულების შემდგომ საქართველოს მოქალაქე თუ კი გადაწყვეტს პროფესიული განათლების მიღებას, მას პროფესიულ განათლებასთან ერთად შეეძლოს ზოგადი განათლების მიღების დასრულებაც და შესაბამისად, როდესაც გადაწყვეტს უმაღლესი განათლების სწავლის გაგრძელებას, იქ მოხდეს შესაბამისი მიმართულებით კრედიტების აღიარებას. ეს არ არის სულ სიახლეები, გათვალისწინებული არის პროფესიული განათლების ინტერნაციონალიზაციის ხელშეწყობა, რაც რა თქმა უნდა გულისხმობს ერთობლივად განხორციელებულ პროგრამებს, მჭიდრო თანამშრომლობის ჩამოყალიბებას ქართულ პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებებსა და უცხოურ წამყვან პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებებს შორის, ჩვენ საუბრობთ მასწავლებლებისა და სტუდენტების გაცვლით პროგრამებზეც და რა თქმა უნდა განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება კერძო სექტორის ჩართულობას პროფესიულ განათლებაში, წესრიგდება დუალური და სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების მიდგომებით განხორციელების საკითხებიც. მადლობა საინტერესო ინფორმაციისთვის. ათასწლეულის გამოწვევის ფონდის საქართველოს აღნიშნულ კონკურს უკვე წელს მეორედ ატარებს. გამარჯვებულები გალა დაჯილდოებაზე 2018 წლის შემოდგომაზე დამოუკიდებელი ჟიურის მიერ გამოვლინდებიან. დიდი მადლობა ანუკა ჯოხაძეს, დიდი მადლობა საინტერესო სტუმრებს მნიშვნელოვანი ინფორმაციისთვის და ნამდვილად მნიშვნელოვანი კონკურსისთვის, რომელიც როგორც ანუკამ აღნიშნა, უკვე მეორედ ტარდება. უცხოეთში განვითარებული მოვლენების შემდეგ და მნიშვნელოვანი ინფორმაციის შემდეგ უკვე ხელოვნებას უთმობთ დროს სტუმრების ბლოგში დაგველოდეთ საინტერესო სტუმარი უკვე კულისებშია. დენის კოუთსი 2.5 მილიარდი ამერიკული დოლარის შემოსავლით ქალების ნარატივში ერთვება. დაიბადა 1967 წელს დიდ ბრიტანეთში. სკოლაში სწავლის დროს კოუთსი მამის აზარტული თამაშების დაწესებულებაში მოლარედ მუშაობდა. სკოლის დამთავრების შემდეგ ბუღალტერი გახდა და მამის საქმეებს გაუძღვა. 2000 წელს დენისმა იყიდა დომეინი bet365.com და 15 მილიონიანი ბიზნეს სესხით 2001 წლის მარტში აამუშავა ონლაინ გემბლინგის დღესდღეობით ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ვებგვერდი. bet365 ასევე ფლობს ინგლისური პრემიერ ლიგის საფეხბურთო კლუბ Stoke City-ს. დენისი Forbes-ის მილიარდერ ქალთა სიაში თავისთავად საპატიო ადგილსაც იკავებს. bet365 დაარსების დღიდან მალევე გახდა მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ონლაინ სათამაშო კომპანია, რომლის ნახევარი წილიც დენის კოუთსის ძმას, ჯონ კოუთს ეკუთვნის.
2012 წლის აგვისტოში დენისმა შექმნა ფონდი, რომლის მეშვეობითაც ქველმოქმედებას ეწევა. ის ეხმარება დუგლას მაკმილანის ჰოსპიტალს, ასევე ურიცხავს სტუდენტებს სტიპენდიას. ფონდმა ასევე დადო პირობა, რომ 230,000 ევროს წმინდა იოსების კოლეჯში გადარიცხავს. 2015 წლის მარტში მსოფლიოს უდიდესმა ონლაინ სათამაშო კომპანიამ განთავსებული ფსონებით 51.6 მილიარდ ამერიკულ დოლარს მიაღწია. მისი ნახატები ორიგინალური ხედვით გამოირჩევა. მასზე ამბობენ, რომ ღვთიური ნიჭითაა დაჯილდოებული და ჰერეთის და მთლიანად საქართველოს სიამაყეა. ჩვენც გავიცნოთ თვითნასწავლი მხატვარი სოფო ლაწუნაშვილი, რომელიც უკვე მზადაა საინტერესო ამბის თხრობისთვის. სოფო, გამარჯობა. გამარჯობა. პირველ რიგში უღრმესი მადლობა მოგბრძანებისთვის. მე წავიკითხე ძალიან ბევრი კომენტარები, ეს სწორედ აი კომენტარებით ავაწყე წარსადგენი ტექსტიც, იმიტომ რომ ძალიან მომხიბლა თქვენმა თაყვანისმცემელთა რაზმმა, რომელიც აღფრთოვანებულია თქვენი ნახატებით. სულ რაღაც 4 წელია რაც ხატავთ, მე ამ ინფორმაციას აუცილებლად დაუბრუნდები და საიდან დაიწყო ეს ყველაფერი. თუმცა მინდა პირველ რიგში გავამახვილო ყურადღება დღევანდელ გამოფენაზე, რომელიც დღეს ეროვნულ ბიბლიოთეკაში იმართება, 8 მაისია და შესაბამისად, როგორც ვიცი, მესამე გამოფენაა უკვე თქვენი ნახატების, მიუხედავად იმისა, რომ სულ რაღაც 4 წელია რაც ხატავთ, არაჩვეულებრივი ნახატები გაქვთ, მე მინდა რომ ჩემი აზრით დავაფიქსირო პირდაპირ ეთერში. რა გვხდება დღეს გამოფენაზე, რაზეა გამახვილებული ყურადღება და რა მთავარი ხასიათი აქვს დაჭერილი სწორედ ამ გამოფენას? მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმები მაყურებელს. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა პირიქით თქვენ გვანცა ჩემი მოწვევისთვის, საიდან აღმოაჩინეთ ისიც არ ვიცი. ჩვენ გჭირდება თქვენნაირი მაგალითები სწორედ. აი თქვენი არაჩვეულებრივი ნახატებიც გადის კადრების სახით. ეს დაგხვდება დღეს გამოფენაზე? ეს იქნება აუცილებლად. დღეს, ესე იგი, საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში საღამოს 6 საათზე არის გახსნა ჩემი გამოფენის. ძირითადად წარმოდგენილი მაქვს ბოლო 2 წლის ნამუშევარი, შიგადაშიგ ძველებით შევაპარე, ძველებს მაინც იცნობს ასე თუ ისე. მანამდე გქონდათ 2 გამოფენა, კი ბატონო. 2 გამოფენა მქონდა, 1 წლის განმავლობაში მოვასწარი 3 გამოფენა. 3 გამოფენა. ერთ წელიწადში 3 გამოფენა მოასწარეთ? დიახ. პირველი იყო ეროვნულ ბიბლიოთეკაში, ისევ შარშან ზუსტად 15 მაისს მქონდა. კი ბატონო. შემდეგ ლაგოდეხიდან მივიღე მოპატიჟება ეროვნულ მუზეუმმა გამიკეთა. სულ გეპატიჟებიან, არა, მართლა მეპატიჟებიან, აი გვანცა ხელსაც არ ვანძრევ, რომ მე მიმიჭიროს და რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, აი არაჩვეულებრივი ქალიც კვლავ მე მინდა გავამახვილო ყურადღება იმაზე, რომ ქალების სახეებს ხატავთ ხშირად. რატომ ქალების სახეები, სოფო? ქალების, აი ბავშვობიდან ასე დავიწყე რა, ქალებს ვხატავდი სულ. მაგრამ ქალების სახეს რატომ ხატავ? ალბათ უფრო ნაცნობია ჩემთვის მათი ბუნება, აი მათი თქვენ ხასიათს გამოხატავთ სხვადასხვა პორტრეტში ხასიათი სხვადასხვა. მაგრამ საინტერესოა მე ეთერს გარეთ მოვისმინე ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რომელიც მინდა რომ ეთერში თქვათ. რა არის ძირითადი სათქმელი თქვენს მიერ, როდესაც ქმნით ნამუშევრებს? ახლა ამ გამოფენის ძირითადი სათქმელი ჩემი არის ის, რომ საზოგადოება ცოტა უფრო მეტად კეთილშობილი გახდეს. უფრო მეტად გულწრფელობა, აი ჩემს ნახატებს, რა ვიცი, აწერია, ვითომ გულწრფელობა აწერია. გამოჩვევის გულწრფელობაო და აი ჩემი მთავარი სათქმელი ძირითადად ეს არის, რომ საზოგადოება უფრო მეტად იყოს გახსნილი, უფრო გულწრფელი იყოს. ეს აუცილებელია. ნიღბის საუკუნეში ვცხოვრობთ ჩვენ, მე მგონი. და ეს ნიღბები ცოტა რომ ჩამოვიხსნათ, არ გვაწყენდა და უფრო მეტად კეთილები გავხდეთ. რა საინტერესოა, ზეთში ხატავთ, სოფო, ახლა ვაკურდები და აღფრთოვანებული უყურებ თქვენს ნახატებს. ვიცი რომ ხატვის სურვილი დიდი ხნის წინ გაგიჩნდათ, თუმცა დროებით ერთგვარი პაუზა აიღეთ. ვიცი რომ აბარებდით კიდეც სამხატვრო აკადემიაში, შემდეგ უკვე ფილოლოგიურზე ჩააბარეთ და რაღაცა პერიოდი თქვენი პროფესიით მუშაობდით, ხომ ესე? როდის დაიწყეთ, როდის განახლდა სურვილი ხატვის და შეიქმნა უკვე ასეთი არაჩვეულებრივი ნამუშევრები? კი, ნამდვილად ვაბარებდი ბავშვობიდან, რადგან მიყვარდა და ვიცოდი რომ მხატვარი უნდა გამოვიდე აუცილებლად. ვაბარებდი ვცადე კიდეც ბედი აკადემიაში, სკოლა რომ დავამთავრე იმავე წელს, თუმცა მოუმზადებელი ვიყავ მე ამისთვის, მაგრამ იქვე მივიღე გადაწყვეტილება, რომ ეს ჩემთვის იყო ძალიან მაღალი დონე აკადემია და აი მე ჩემი სურვილით აღარ გავედი გამოცდებზე. მაგრამ ნუ წლების განმავლობაში ჩავკალი ეს ნიჭი, შეიძლება ასე ითქვას, სურვილიც
სხვადასხვა საკითხები წამოიწია ცხოვრებისეული სხვადასხვა მიმართულებები, ოჯახი და ხო, ეხლა ისევ გაიღვიძა. ჩემ შვილთან ერთად ვიჯექი ვხატავდით ორივენი და უცებ იმდენად მიმზიდველი მეჩვენა ეს პროცესი, რომ ვიფიქრე, არა, ეს ნამდვილად ჩემია და ვერ დავთმობ ამაზე. რა თქმა უნდა, დღეს უკვე 3 გამოფენა გვაქვს სახეზე და ველოდებით კიდე უამრავ გამოფენას, სოფო, მე დარწმუნებული ვარ. რაფერი იბადება ჩვენ სტუდიაში? მითხარით პირდაპირ. თქვენ სტუდიაში იბადება მე ძალიან რთული კითხვა და აი ასეთი რთული კითხვების შემოპარვა მიყვარს ალბათ უფრო ცისფერი. იმიტომ რომ რასთან ასოცირდება? ცისფერი სიმსუბუქესთან, სილაღესთან, თავისუფლებასთან, რაც თავარია და აი თქვენს ხასიათთან კიდე. უღრმესი მადლობა, ვიცოდი რომ დადებით ბენეფიტს მივიღებდი ამ ყველაფრისგან. მე და სწორედ ამიტომ დავსვი კითხვა. საერთაშორისო გამოფენებს თუ გეკმავთ მომავალში, სოფო, იცნობენ თუ არა თქვენს დამუშავებებს საზღვრებს გარეთ? მართალია ძალიან ცოტა ხანია რაც ხატავთ, მაგრამ იმდენად სწრაფად მოახერხეთ უკვე 3 გამოფენა ერთ წელიწადში, რომ იქნებ ვინმეს პირად კოლექციაში თქვენი ნახატები უკვე საზღვრებს გარეთაც ინახება. ჯერჯერობით არ არის. ჯერჯერობით არა, არც მიცდია, თუმცა არც გამიყიდია, არა, როგორ არ გამიყიდია. იმდენად მიჭირდა აი გაყიდვა, იმდენად რთული პროცესი იყო. ჩემთვის გადავლახე ეს, კი, გადავლახე და ახლა შიგადაში ვყიდი ნახატებს და აი ეს საზღვარგარეთ რაც შეეხება, ნუ ასე შორსაც ვერ გაგზავნით ხო თქვენს დამუშავებას? კი, პირადი კონტაქტები კი მაქვს, კი მეუბნებიან, მაგრამ ჯერ არ გამიგზავნია, მაგაზეც ვიფიქრებ. სამომავლო გეგმებში შედის საერთაშორისო გამოფენები? ნამდვილად შედის. და ცნობილი ადამიანების პირად კოლექციებში, რა თქმა უნდა, სოფო ლაცუნაშვილის ნამუშევრები. ეხლა 4 წელია რაც ვხატავ და ძალიან ასეც აღარ გავთამამდები, რომ აი პირველივე იმაზე გავიტანო. ჯერ ცოტა ვიმუშაო საკუთარ თავზე. ბევრი გამოფენა გქონდეს კიდევ ხო? საომავლო აქტივობა იქნება ძალიან კარგი და დადებითი, თუმცა მთელი დრო ახლა ეთმობა მხატვრობას თქვენს ცხოვრებაში, ხომ ასეა? ფილოლოგია უკვე გადავდეთ გვერდზე, მიუხედავად იმისა, რომ ასევე არაერთი წელი გავატარეთ ამ პროფესიაში. აი ასე არ იკარგება ნიჭი, არ იკარგება სურვილი და ყოველთვის პოვებს თავის გზას ნებისმიერ პერიოდში ცხოვრებისა. ძალიან გვახარებს რომ დაუბრუნდით მხატვრობას, ძალიან გვახარებს შედეგი და დღევანდელი გამოფენის საათიც კიდევ ერთხელ აუღნიშნოთ ეროვნულ ბიბლიოთეკაში. ეროვნულ ბიბლიოთეკაში საღამოს 6 საათზე არის გახსნა, მობრძანდით. დიდი მადლობა დაპატიჟებისთვის. დიდი სიხარულით. სხვათა შორის, სოფომ არ გაგვიმხილა კიდევ ის ნახატები, რომლებიც იქნება დღეს გამოფენაზე, სიურპრიზად ხომ უნდა დავტოვო და მართალია ნამდვილად იმისთვის რომ გამოფენა კიდევ უფრო საინტერესო იყოს. ველოდებით თქვენ სამომავლო აქტივობასაც, უღრმესი მადლობა დროის გამონახვისთვის და მობრძანებისთვის და ვახარებს თქვენი მხატვრობა ცხადია ეს დადებითი ემოციები. თქვენ რომ მომიწვიეთ, ძალიან დიდი მადლობა. ნამდვილად გამოსჭვის სოფოს ნახატებიდან პოზიტივი და დადებითი ემოციები. სოფო ლაცუნაშვილი მხატვარი სტუმრობდა გადაცემას. ქალების ნარატივი, ასეთი იყო სამშაბათის ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე მორიგი აქტუალური საკითხების განსახილულად. ბედნიერად.